დღეს სხვა ქვეყნებიდან ჩვენ შეეც შემოვიდა ახალი დრო განათლებისა და აყვავებისა. ახლა მაინც ჩვენმა კაცებმაც დაანებონ თავის ზვაობას და მეშურნეობას. მისცენ თავიან დებსაც თანასწორი სწავლა და მიმართულება, რომ შეეძლოთ კიდეც კვალში ჩადგომა და ანგარიშის მოთხოვნა თანამედროვე ქალებისა. თორემ ძველ დედაკაცებს სამარის მეტი ვეღარა გაგვასწორებს რა. Და ახალი თაობის ქალები ცხვაწსა და შრომას არ შეუდგებიან, თუ კი საქმეს უშველიან რასმე. ეს არის ქართველი ავტორის ბარბარე ჯორჯაძის ცნობილი წერილი, ორიოდე სიტყვა ყმაწვილ კაცების გასაგონად, რომელიც 1893 წელს კვალში გამოქვეყნდა. დღეს ჩვენი სტუმარია წერალი ფემინისტი თამთა მელაშვილი, რომელთან ერთადაც ვილაპარაკებთ ქალებსა და ლიტერატურაზე. ვილაპარაკებთ საქართველოს წარსულზე, ქართველ ქალმწერლებზე და ასევე მსოფლიო კონტექსტზე. რა უშლიდათ და რა უშლით ხელს ქალებს იმაში, რომ თავი დაიმკვიდრონ დიდ ლიტერატურაში? თამთა, როცა ქალებზე და ლიტერატურაზე, ქალებზე ლიტერატურაში ვლაპარაკობთ, ეს ძალიან დიდი თემაა და რაღაც უშველებელ დისკუსიას თუ ექსკურსს მოითხოვს და ბევრ სხვადასხვა ასპექტს მოიცავს ასევე, ხო? მაგრამ როცა ვიწყებთ ამ თემაზე ლაპარაკს, როცა ვთქვათ, ველაპარაკებით ადამიანებს, რომლებსაც დიდად არ უფიქრიათ ამ თემაზე, ვთქვათ, რატომ იყვნენ ასე ცოტანი ქალები ლიტერატურის ისტორიაში, თუ ვთქვათ, დღეს რა პრობლემები აქვს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, საიდან უნდა დავიწყოთ? აი, რა თემებით უნდა დავიწყოთ ლაპარაკი და როგორ მოვნიშნოთ, ასე ვთქვათ, შესავალი ამ თემაში? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის. მე მგონი კითხვა უნდა დავსვათ, რატომ არ ჩანან ქალები ლიტერატურაში და რაღაცნაირად ცოტა რეტროსპექტიულად უნდა შევხედოთ და ცოტა ისტორიისკენ, წარსულისკენ გადავიხედოთ. აი, როდის ჩნდებიან, თქვათ, ქალი მწერლები ასპარეზზე, ხო? როცა მათ მიეცათ განათლების საშუალება. ანუ ქალები პრინციპში მწერლობაში, ფემინისტურ აქტივიზმში და განმანათლებლობაში გაჩნდნენ ერთად. ამის საუკეთესო მაგალითი არის ეკატერინე გაბაშვილი, რომელიც ქართული ფემინიზმის ერთ-ერთი დამფუძნებელი დედა, იყო არაჩვეულებრივი მწერალიც და იყო განმანათლებელიც, ძალიან აქტიური წევრი იყო წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების. და ჩვენთან ისევ როგორც ბევრ ქვეყანაში ქალები საჯარო სივრცეში, სამწერლო სივრცეში, აქტივიზმში გაჩნდნენ მე-19 საუკუნის 60-იან, 70-იან წლებიდან და უკვე ძალიან მოიკიდეს ფეხი მე-20 საუკუნის 10-იან წლებში. ანუ 10-იან წლებში ქართველი ფემინისტები ჩანან და ქართველი ქალები ჩანან მწერლობაში. ანუ ეს ფემინიზმი და მწერლობა რაღაცნაირად ერთად შემოიჭრა ძალიან ის მასკულინურ და პატრიარქალურ სივრცეში და ამ დროს ჩვენ ბევრ მწერალ ქალზე შეგვიძლია უკვე ვილაპარაკოთ, დავასახელოთ. იგივე ეკატერინე გაბაშვილი, მარიამ გარიყული, ლიდია მეგრელიძე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თითქოს ელემენტარული რაღაც არის, მაგრამ სამწუხაროდ ხშირად გჭირდება ჩვენ ამაზე ლაპარაკი. იმის შესახებ, რომ ვთქვათ, ქალებისთვის განათლების უფლება, განსაკუთრებით დღევანდელი ახალგაზრდებისთვის ძალიან ძნელი წარმოსადგენია, მათ შორის გოგონებისთვისაც, თუ რას ნიშნავდა ეს, რას ნიშნავდა ის, რომ ვთქვათ, არ ჰქონდა მამაკაცების თანასწორად განათლების მიღების უფლება ქალებს, ხო? ეს კი ბატონო, უფრო შორეულ წარსულს თუ გადავხედავთ, ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, ხო? ვთქვათ, როდესაც არ იცი წერა კითხვა, როდესაც არ გასწავლიან, არ გაძლევენ განათლებას, ცხადია, რთულია იქ რომელიმე სფეროში პროფესიონალად რეალიზების შესახებ ვილაპარაკოს ადამიანმა, ხო? და ქალმა მითუმეტეს. ეს დიდი პრობლემა იყო. მაგრამ ამას გარდა კიდევ რაღაც სხვა ფაქტორებია, ვთქვათ, კიდევ არის გარკვეული სტერეოტიპები და ეს სტერეოტიპები, ვთქვათ, დღემდე ცოცხლობს, შეიცვალა რასაკვირველია, მაგრამ დღემდე ცოცხლობს იმის შესახებ, რომ მაინც გაბატონებულია მოსაზრება იმის შესახებ, ვთქვათ, კაცები, ეს არის კაცების საქმე. ლიტერატურა, განსაკუთრებით პროზა, განსაკუთრებით სერიოზული დიდი პროზა. ცხადია, ჩვენ არ ვეთანხმებით ამ მოსაზრებას, ხო? მაგრამ რა შეგვიძლია ვილაპარაკოთ ამის შესახებ, ვთქვათ, რატომ არსებობს ეს აზრი და ვთქვათ, საიდან მოდის და რატომ არის დღემდე ასე ძლიერი? ნუ, იმიტომ თავიდანო განათლება, მოქალაქეობა, ბევრი ყველა სხვა უფლება კაცების იყო და შესაბამისად კაცების იყო ლიტერატურაც.
ხო? მაგრამ ნუ მე 20 საუკუნემ რაღაცები შეცვალა, შეცვალა თითქმის ყველგან, მათ შორის ჩვენგანაც და რაღაცნაირად სივრცეები გაჩნდა, ის სივრცეები გაჩნდა, სადაც თქვა ქალები რაღაცნაირად მეტნაკლებად მოახერხებდნენ რეალიზებას. მაგრამ მე მგონია, რომ დღეს პროზა, ის რომანი, მაინც კაცების რჩება ძირითადად და ამას ძალიან მარტივი ახსნა აქვს, ხო? თქვა პოეზიისგან განსხვავებით, რომელსაც ბევრი მუშაობა ჭირდება, ძალიან დიდი დრო ჭირდება, ხა მე და შენ ეს ორივე კარგად ვიცით. როცა რომანზე მუშაობ, სხვა არაფერი არ არსებობს, ვერ არსებობს გარშემო, რაც ეს ქალების თუ შესაბამისად ამ გენდერული როლების თუ გენდერული, ვთქვათ, საქმიანობის გადანაწილების შედეგად ძალიან რთულია. ძალიან რთულია, ვთქვათ, ქალმა შეუთავსოს ოჯახი, ოჯახური საქმიანობა, შიდა საქმიანობა და წეროს ამავდროულად ძალიან სკელტანიანი წიგნი, იმიტომ რომ ვთქვათ, რომანზე მუშაობა, ლიტერატურაზე მუშაობა მოიცავს ძალიან დიდ ძალისხმევას და მათ შორის ემოციურ ძალისხმევას და მთლიანად უნდა იყო გამოთავისუფლებული ამ რაღაცა, თავისუფალი უნდა იყო, მაგრამ ოჯახი ქალს ამის საშუალებას არ აძლევს. მათ შორის ემოციურადაც არ აძლევს ამის საშუალებას და ეხლა მაგალითად ხავაკვირდებოდი, ამ პერიოდში ჩნდება, ვთქვათ, იბეჭდება უკვე, გამოდის ახალი წიგნები, ახალი რომანები და ყველა 3-4 მათგანია, ну, ახლა ხანს გამოცემული წიგნებია. ახლა ხანს მიდიოდა პრეზენტაცია წიგნის ფესტივალზე, სულ არიან კაცები. მათი ავტორები და ძალიან გასაგები ამ პანდემიის პირობებშიც, ვთქვათ, ქალებს ძალიან გაურთულდათ ზოგადად ყოფა და თუმით უმეტეს ხა ქალი ოჯახურ დილექსია გამომწდოლი, როგორც ამას ბაბილინა ხოსიტაშვილი უწოდებდა ხოლმე, მისთვის ძალიან და ამასთან ერთვის პანდემია და მისი სირთულეები, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია წერო რომანი. თუმცა ნუ არის გამონაკლისები, არიან რაღაცა ქალები, ოღონდ მათ გონია, რომ ეს პრივილეგიები თვითონ გააზრებული აქვთ, რომ ვთქვათ, აქვთ იმის საშუალება, რომ თუნდაც პანდემიის პირობებში და თუნდაც ოჯახის პირობებში ალბათ ყავთ, არ ვიცი, ხარდამჭერი, რაღაცა სოლიდარული პარტნიორი, ან სხვა ოჯახის წევრები, რომლებიც აძლევენ მუშაობის საშუალებას, მაგრამ ეს ქალები არიან ძალიან ცოტა, ეს ძალიან კარგად აისახება თვითონ სტატისტიკურადაც აისახება, ვთქვათ, გამოცემულ წიგნებს. ხო, აი შეგვიძლია ეს ყველაფერი, ეს ფაქტორი შევაჯამოთ ჯერ კიდევ ვირჯინია ვულფის ცნობილი ფორმულით, ხო, იმისთვის რომ ქალმა წეროს მხატვრული ლიტერატურა, შექმნას მხატვრული ლიტერატურა, მას სჭირდება საკუთარი ოთახი და ფული. ფული. აი ესე ვთქვათ, ეს 20-იან წლებში ნატკვამი დაწერილი ეს ფრაზა, რომელიც თითქოს ძალიან ბანალურად ჟღერს და თითქოს ამაში რაღაც ასეთი განსაკუთრებული არაფერი არ არის დღემდე. საკუთარ ოთახზე, ხო, ცოტ შორის, თუ შეიძლება 29 წელს დაწერა, მე მგონი, ვირჯინია ვულფმას თავის ძალიან მნიშვნელოვანი ესე დღეს ყველა მიცის ამის შესახებ, მაგრამ მე მაქვს ქართველი მწერალი და ფემინისტი ქალების მიწერმა წერა არქივში ნანახი და ეკატერინე გაბაშვილი საკუთარი ოთახის კონცეფციაზე ჯერ კიდევ ლაპარაკობს რამდენიმე წლით ადრე, ვიდრე თქვა ვირჯინია ვულფის, რაც ანუ საოცარი და გასაკვირი იყოს, მაგრამ მე ძალიან აღმაფრთოვანა, თქვა მიწერმოწერაში ახსენებს, რომ აი ჯერ ხო შვილები ტვირთად აწევს მწერალ ქალს და ფემინისტ ქალს, მაგრამ მე მოდიან კიდევ შვილიშვილები ახსენებს, რომ აი მაგიდა და საწერი მაგიდის საშუალებაც არ აქვს, თქვა ოჯახური მოვალეობებისგან და ტვირთულს და შვილებს და შვილიშვილებს, თქვა ამის საშუალებას არ აძლევენ, ასე რომ ეს საკუთარი ოთახის თქვა ცნება ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი იყო ქართული მწერალი ქალებისთვისაც 10-იან და 20-იან წლებში მე-20 საუკუნის. და მათ მიწერმოწერაში აი რაღაცა ყოველთვის გრძნობ იმ თქვა რაღაცა საკუთარ ბრძოლას საკუთარ თავთან, რაღაცა ერთმანეთთან ამ რაღაცა სინანულის გაზიარებას იმაზე, რომ თქვა მათ წერისთვის და მათ თვითრეალიზებისთვის დრო არჩებათ და ბევრი ბარიერი აქვთ, არა მხოლოდ თქვა სახლში, არამედ გარეთაც, როგორც იყო მწერალთა კავშირი მაგალითად, რომელმაც ეს ქალების სრულად მარგინალებად აქცია დაარსებისთანავე. მოდი აი რახან ჩვენ ქართველ ქალებზე და ქართველ ქალმწერლებზე ამ თემით დავიწყეთ და ამ თემაზე ლაპარაკობთ. მე გადაცემის შესავალში წავიკითხე ბარბარე ჯორჯაძის ცნობილი წერილიდან პატარა ნაწყვეტი, რომელიც არ კარგავს აქტუალობას ლამის დღემდე და რაღაცა ქართული პროტოფემინიზმის მანიფესტია, შეიძლება ითქვას, ხო? ვილაპარაკოთ ამაზეც აუცილებლად და მნიშვნელოვანია, რომ
შენ სიტყვა ფემინიზმს ახსენებთ და თქვა თამამად უწოდებ იგივე ეკატერინე გაბაშვილს და სხვა ქალებს, მის თანამებრძოლებს, ცოტა ადრე, ცოტა მოგვიანებით მოღვაწე ქალებს ფემინისტებს და მნიშვნელოვანია, რომ ეს ამ ადამიანებს ეს სახელი დაერქვათ. იმიტომ რომ თქვა ძალიან ბევრი მარიცის და ძალიან ბევრი ბევრს მიაჩნია, რომ თქვა სიტყვა ფემინიზმი აი ამ და იდეოლოგია ფემინიზმი ჩვენთან 90-იანი წლების მიწურულს გაჩნდა, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციებმა დაიწყეს მუშაობა საქართველოში და რომ ეს არის იმპორტირებული რაღაც ცნება და ქართული ფემინიზმი არ არსებობდა. Ну, ეს უბრალოდ მიუთითებს იმას, რომ ამ ადამიანებმა ისტორია არიციან კარგად და მეორეს მხრივ ვერც გავამტყუნებთ, იმიტომ რომ არც ისე დიდი ხნის წინ ამის შესახებ არავინ არ ლაპარაკობდა, ხო? მოდი ვახსენოთ ის კვლევები თუ ის წიგნები, რომელზეც შენც გიმუშავეა და სხვა მკვლევარებსაც გიმუშავეთ გარდა თქვენი თქვა სამწერლო საქმიანობისა, ხო? და ვახსენოთ ის ქალები, რომლებმაც შეიძლება ითქვას ადგილზე დაბადეს ქართული ფემინიზმი, ანუ საჭიროებებს ხედავდნენ, ეს საჭიროებები მათ აწუხებდათ, ეს პრობლემები მათ აწუხებდა და ამაზე ძალიან ხმამაღლა და ძალიან გამბედავად განაცხადეს საჯაროდ და სახალხოდ და არაერთხელ. ბარბარა ჯორჯაძე ერთ-ერთი ასეთი პირველი მცდელობაა შეიძლება ითქვას. ეკატერინე გაბაშვილიც ვახსენეთ, ხო? აი სხვა ქალებზე რა შეგვიძლია ვთქვა, სხვა ავტორებზე და მოვაწერეთ. ხო, ერთ-ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი დამფუძნებელი და კატო მიქელაძეც, რომელიც სხვა შორის ლექსებს წერდა და მისი არქივი ლიტერატურის მუზეუმში არის შენახული და სახელდებულია როგორც წერალი. იმიტომ რომ საინტერესოა საბჭოთა თქვა სახელმწიფომ როგორ მოახერხა, როგორ მოახდინა ამ ქალების თქვა ფემინისტების სახელდება, ну, წერლებად. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ისინი იყვნენ თქვა ფემინისტებიც და იყვნენ წერლობაშიც. შეიძლება ხა კატო მიქელაძე ვერ ჩავთვალოს ძალიან კარგ პოეტად, მაგრამ ის იყო არაჩვეულებრივი პუბლიცისტი და სუფრაჟისტი და არაჩვეულებრივი აქტივისტი. შესაბამისად ეს დიდი წყვეტა, რომელიც ჰქონდა საბჭოთა კავშირის მერე, მერე თქვა ფემინისტებმა დაიწყეთ და დაიწყეს ჩემამდე ბევრად ადრე რაღაცნაირად საკუთარი ფესვების ძიება თვითონ ქართული ენაში, საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან გჭირდებოდა. ძალიან გჭირდება, იცოდე, ვინ არის შენი წინაპარი იმისთვის, რომ რაღაცა უკეთესად იგრძნო თავი, უფრო ძლიერი იყო და უფრო მე რაღაცა მყარად იდგე, თქვა ნიადაგზე და ეს წიგნი, რომელიც რომ საიდან ჩვენ ნაწყვეტი წაიკითხა და რომელიც აი აქ ცხვირწინ გვიდევს, იყო პირველი წიგნი, თქვა შორის პირველი პუბლიკაცია, რომელიც ფონდმა ტასომ გამოსცა, მე მგონი 2000-იანი წლების დასაწყისში. რომლის საშუალებითაც მე პირველად გავიგე არსებობა, ვთქვათ იგივე კატო მიქელაძის, ან გავიგე, რომ თურმე ხა მარიჯანი მანამდეც ვიცნობდი მარიჯანს, მაგრამ მარიჯანი ვიცოდით როგორც საბავშვო მწერალი, ხო? და აქ ზუსტად ამ წიგში არის შესული არაჩვეულებრივი ტექსტი მარიჯანის, რომელიც სხვა თემას ეხება, ვთქვათ ქალის სექსუალობას ეხება და ვთქვათ ეს ცოტა რაღაცა ძალიან დიდი სიახლე იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ამ ავტორს ამ კუთხით მაგალითად საერთოდ არ ვიცნობდით. ასე რომ ეს ჩვენი ძალის ხმებები სადღაც 2000-იანი წლების დასაწყისიდან შეიძლება კიდევ უფრო ადრეც იწება და ახლა მგონია რომ ვთქვათ წერლებიც და ფემინისტებიც რაღაცნაირად ცდილობთ. რა რაღაცა ჩვენი წინაპრები, შორეული წინაპრები. ხო, დედები და ბებიები, ასე ვთქვათ, ახლოს ყავდეს, ვთქვათ, ბებიად შეიძლება ჩათვალოთ, ვთქვათ, ეგეთ იდებებიათ, არ ვიცი, ეკატერინე გაბაშვილი, მაგრამ დედად მე ძალიან ვთვლი ზაირა არსენიშვილს, რომელიც როგორც ბევრი მკითხველისთვის ჩემი ახლანდელი უახლესი აღმოჩენაა და ადრეც მითქვამს შენთვის, რომ მე რომ ზაირა არსენიშვილი მცოდნოდა როგორც ავტორი 5 წლის წინ, ან თუნდაც 10 წლის წინ, როცა წერა დავიწყე, მე უფრო ძლიერი ვიქნებოდი დღეს როგორც ქალი, როგორც ავტორი და როგორც მკითხველიც. განმარტოთ მაყურებლისთვის, რომ ზაირა არსენიშვილის რომანი, დიდი რომანი ვასოფელო, რომელიც ახლა დიდი წარმატებით იყიდება და ბესტსელერების სიაშია, ეს არის ხელახალი გამოცემა ამ წიგნისა და წიგნი დიდი ხნის წინ გამოვიდა, საკმაოდ 2000-იანების დასაწყისში გამოვიდა. მაგრამ მაშინ მას ესეთი გამოხმავება არ მოხოლია, რატომღაც ჩაიკარგა, მიიკარგა. და რახან ჩაკარგვა, მიკარგვის თემა ვახსენეთ, მოდი ისევ წარსულში გადავხტები, ეხლა და ისევ ქართულ ლიტერატურაში და ერთ ფაქტზე მინდა რომ ჩვენ ასევე ვილაპარაკოთ. 10-იანი 20-იანი წლები არის ძალიან ესეთი турბულენტური დრო ზოგადად ქართულ კულტურაში, საერთოდ ალბათ სოფლიო კულტურაში, მაგრამ ჩვენთანაც, ხო, ქუხს და ჩქეფს ცხოვრება შეიძლება ითქვას, ათასნაირი ავანგარდიზმი, სხვადასხვა დაჯგუფებები,
მუშაობენ ლიტერატურაშიც, ზოგადად ხელოვნებაში და მათ შორის ჩნდება ქალების ახალი თაობა. Ახალი თაობის ქალები, იგივე მარიჯანი, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, და კიდევ სხვებიც არიან, იქ ნინო თარიშვილიც არის და კიდევ რამდენიმეს დასახელება შეგვიძლია, საფონ გელაძე აუცილებლად, რომლებიც ძალიან აქტიურად, თქვათ, აი წინა თაობის ქალებისგან, უფროსი თაობის ქალებისგან განსხვავებული თემატიკით შემოდიან ქართულ ლიტერატურაში და შენ სწორად აღნიშნო, თქვათ, ერთ-ერთი არის აი ქალის სუბიექტად ქცევა, ასე თქვათ, მათ შორის ეროტიკულ ტოლვებზე წერა, პოეზიაშიც ხშირად არის ეს მათ ადრეულ ლექსებში და მეორე ამ ქალებს რაღაცნაირად სხვადასხვანაირი ბედი ეწევათ ლიტერატურაში, ვთქვათ, გასაბჭოებიდან მოყოლებული, განსაკუთრებით მე 30-იანი წლების ვითარება ძალიან ცვლის მათ ბედს, ხო? ისინი ან იკარგებიან, ან წვეტენ საერთო წერას, ვიღაც ახალგაზრდა გარდაიცვალა, საფონ გელაძე მაგალითად ახალგაზრდა გარდაიცვალა. ან მიდიან, ხო, აი სტრატეგია არის, თქვათ, ესეთი, როგორც თქვათ, მარიჯანი ქართულ საბჭოთა ენციკლოპედიაში, რა თქმა უნდა, მარიჯანი მოხსენიებულია, როგორც ვაწმოსილი საბავშო წერალი. და არაფერია ნათქვამი იმის შესახებ, თქვათ, რას წერდა და რას თარგმნიდა მათ შორის ის მანამდე და როგორი იყო საერთოდ, ხო, თქვათ, აი ამ ქალების ბედზე მინდა რომ ცოტა ვილაპარაკოთ, აი ამ ავტორებზე, რა მოხდა, როგორ მოხდა, რა დინამიკა იყო ეს, თქვათ, აი როგორ მოხდა მათი ჩაჩუმება, შეიძლება ითქვას, და მათი დაკარგვაც. ხო, აი რო დააკვირდე, თქვათ, 20-იანი წლების ბოლოდან უკვე შეიმჩნევა ეს ტენდენცია, რომ ისინი ძულებული არიან ან ისწერონ, რაც რისი საშუალებაც აქვთ, რის უფლებასაც აძლევენ, ან საერთოდ გაჩერდნენ. Ну, საფონ გელაძეს რაღაც 27 წელს სტრაიკულად გარდაიცვალა, მაგრამ აი მაშინდელ პრესას რო გადახედო, თქვათ, მე მიმუშავია პრესასთანაც, თუ ხედავ მარიამ გარიყულს, იგივე ლიდია მეგრელიძეს და იგივე საფონ გელაძესაც, ისინი ძირთად წერენ ან საბავშო პროზას, ან საბავშო, თქვათ, პოეზიას. ანუ რაღაცნაირად ერთადერთი სივრცე მათთვის დარჩა, შეიძლება ითქვას, თავშესაფარიც ეს საბავშო მწერლობა, იმიტომ რომ რო გინდა წერა, უბრალოდ. აი რატომ ხდებოდა ეს? ვიცი რა, უბრალოდ აი რაღაცა ზოგადი კონტექსტიდან გამომდინარე, ხა სტალინის პერიოდში, თქვათ, სტალინის მომძლავრებასთან ერთად საერთოდ ეს პრინციპში 1930 წელს უკვე დამთავრდა ეს турბულენტური 20-იანი წლები და სტალინის ეს ტიპი პოლიტიკა, რომ წერლები იყვნენ სულის ინჟინრები, აისახა ყველა ავტორზე, ხო? და ძალიან ცუდად აისახა, ვიცით როგორ აისახა. მაგრამ რაღაცა უფრო ძლიერად გადაიარა, ასე ვთქვათ, კაცების თავზე, ვიდრე ქალების თავზე, იმ კუთხით, რომ კაცები უფრო მეტად იყვნენ ამ თუნდაც ძალაუფლებრივ თამაშებში ჩართულები, უფრო მეტი წვდომა ჰქონდათ რესურსებზე, შესაბამისად ისინი უფრო მეტად დაისაჯნენ, ვიდრე ქალები. ან ქალები სხვანაირად დაისაჯნენ, ხა მათ ფიზიკურად არ შეხებიან მაგალითად როგორც პავლო იაშვილს ან ტიციან ტაბიძეს, მაგრამ ისინი, რა ვთქვათ, თავიდანვე იყვნენ პრინციპში გარიყულები და უფრო გაირიყვნენ და თვით რეალიზაციის ერთადერთ საშუალებად რჩებოდა, ვთქვათ, საბავშო წერლობა. აი მარიჯანის მოგვიანებით უკვე 60-იან წლებში დაწერილ პოეზიას რომ შეხედოთ, იქ პირადად მე ძალიან დიდი გულისწყვეტა წამიკითხავს იმ რაღაცა განული ცხოვრებას, ეს თითქოს ის შთაბეჭდილება გექნება, რომ ეს არ არის ის, რაც ამ ქალს უნდა და რაც ამ ქალს სურდა ეკეთებინა. ახცე ძალიან ძალიან დიდი სევდა იგრძნობა. შესაბამისად ამ ქალებს რო ცოტა სხვა მოცემულობებში ეცხოვრათ, ალბათ ძალიან ბევრს, ძალიან სხვა რაღაცებს დაწერდნენ. და მით უმეტეს ახლა სექსუალობის საკითხები, ხო, მთლიანად ტაბუ დადებული იყო საბჭოეთში, განსაკუთრებით 30-იან წლებიდან, მაგრამ საინტერესოა, თქვათ, 80-იან წლების ბოლოს რა ხდება, ხო? ამ ხრიოდნავ რაღაცები იხსნება და მე პირველ რიგში მახსენდება ძალიან ესეთი უსამართლო დავიწყრული ავტორი ანა მხეიძე, რომელსაც კი ცნობენ, ძალიან პოპულარული იყო მისი არჩევანი, მე მგონი ესე ქვია იმ ტექსტს და ყველაზე სუსტი ტექსტია სხვა შორის. მაგრამ ეს აქვს ძალიან ძლიერი, რაღაცა არაჩვეულებრივი და დავიწყარი მოთხრობები, უსულო და სულიერი ქვია ერთ-ერთ მათგანს. აი ისეთ სექსუალობის ისეთ საკითხებს ეხება მაგალითად, რომელიც აი თქვათ დღესაც ჩვენთვის თანამედროვე ავტორებისთვის ცოტა ესეთია წარმოუდგენელი და რაღაც მე პირადად ძალიან დიდ აღფრთოვანებაში მომყავა, რომ აი 80-იან წლებში ბოლოს ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირში თქვათ ქალები რაღაცნაირად ბედავდა ამას.
Մե մախսովս պիրադա, թոտմուզդատի այնց լեպի դեմտրում է ոտմուզդատի այնց լեպի շիցավի կիտխը կետի նիջարազիս ավտոպորտրետի, մագալիտադա մախսովս ես շոգի թու շեգրծնեպավ, բատ չեմ բավշուրի գուծրպելի Չույն տկատ կալև իրասացուկ իտխոլ ապցնում դիրձատ իտխոտ կասիկաս, կացեպիս պրոզաս դա իկ տկատ չույն որի սախերով գործախս դիխոտոմի որ կալիս դիխոտոմի որ ձանմուտ գենը, այղացեց մի ինդանի, ան մեծավի, միս կակետև է, պողնախո։ Շեսավումիսետ մերի ձալիան մոգծոնստը ձալիան է բղողջաբ եմ տեկստեպ, սերոմ լից իրթյատ կալեպի ստացերիլ է, սերոցալին շենի թավիչ, աս մեր մախսոս ռոգր չավ է բղողջա� դիտի պոպուլարով մոյի պովես տավիզներոս է խո, այս կալաբից կակրնեն։ Կակրնեն, դայիվից այս առարարի մացուտ կատեսետ։ Մենստրիմ շի առարիան, կարգովոլիմց տելով է ախլ արիս, ռողուկան դա� մեշուտ է կլասիս, թու մերո կլասիս սախամծղանելոշի դեր, ոգոր մոյեց ոնատ բավուշոյպսես, իմի տորեք թավիան թանատոլի պերսոնաժի նախես, թինեջերի գոգո նախես դա, ձալիան մոյեց ոնատ, ես աղթովաննեն ամ կոյլապրիտ, մագրա մոգրետ ամ կալեպիս տկատ ձայլուպամ նաղացնայում էտ այմ որի ավտորիս դա գիտև շեից լբայիք սխոյբիցի ունանում մենց շել է աղար գուախսոս չույն, ուկ ալոտ չայի էր, աղար մոխվա գարձել է շեից ոտկատ, աղար մոխվա ես ալղեպի կարգադայեդո նանր չենք արդուր լիտերատուրաս, խով այմ իսաբած մագալիտ է բատ չկալեպշի, վաղացն ռոլ ուր մոդել է բատ արիքսնենցին։ Մագրամ ոտ Հայցաց իս կարգով պոպուլարով աս մոյի խոյց սրոգործ ավտորի, մագրամ պոպուլարով պիսկար, դրոգործ սխոյպի ծիկնեմ պոպուլարով եմ թավիս դրոզ եմ, մագրամ անաս պոպուլարով ատկոտ դարճա, դա կարգովոլ գավլենա մուղաղթին Հիկվեմ ձերաղթակավ շերս կայխսնեշ ենտույս սիվրծ է դա սասուրեմի խո, անու իմ ստույսրով թավի դագեմ կույդրեմին ակալս, ալբատ բերից ինաղտեգովադեց ինաղովակ խուտեպոտա այս ինստիտությունալ ուրի։ Մագրամնում էր է խտավի սուպոսակարդվոլոշ դայից խոտածալին սա ինտերեսո պրոցեսի մի դիոդա մագդրոս, մայն ծիրծետ կացեպվի անությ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 
ასე მგონია, რომ ინტერნეტმაც ძალიან, თქვათ, ნუ მოგვიანებით სოციალურ მოქცელებმა ძალიან შეუწყო მას ხელი, თვითონ ქალი მკითხველის, ან ზოგადად მკითხველის და ქალი ავტორების გამოჩენას და დაახლოებას, იმიტომ რომ მე, თქვათ, თუ დავიწყე წერა სადღაც 2010-ში ან 2008-ში, აღარ მახსოვს ახლა, მე არ დამჭირვებია, თქვათ, მწერალთა კავშირის თანხმობა იმისთვის, რომ ვიღაცას წავეკითხა, ნუ ჩვენ ლიტერატურა ჯიდან დავიწყეთ ეს. ჩვენი ლიტერატურული საქმიანობა ერთმანეთის გაცნობა და ძალიან მარტივად თქვათ მივედით კითხვა. ანუ შეიძლება ითქვას, რომ თქვათ სივრცის დემოკრატიზაციამ და გახსნამ მოიტანა ავტომატურად ის, რომ თქვათ სრულ თანასწორობა თუ არა, ყოველ შემთხვევაში გამოჩნდნენ. გამოჩნდეთ, ნუ ჩამართ დღეს, მე მგონი, დღეს ბევრად უფრო ჩამართ, ვიდრე რაღაც ინსტიტუცია არ აკონტროლებს, რომელიც პატრეს უშენს აკონტროლებს. Это полностью централизованный არ არის ერთნიშნულოვანი, და თქვენ არ დომინანტურ ჯგუფებს ეგ აქვთ საშუალება, რომ თავით ხმა გააშხერონ და გამოჩნდნენ. But მე მინდოდა ასე მელაპარაკა სხვადასხვა სტრატეგიებზე, რომელსაც სხვადასხვა დროში იყენებდნენ ქალები, ქალი მწერლები და ეს განსაკუთრებით დიდი ბრიტანეთის მაგალითზე ჩანს ძალიან კარგად მე-19 საუკუნეში. ვთქვათ, ერთი ყველაზე გავრცელებული სტრატეგია ჩვენ ახლა ისევ უკან ხვდებით, მაგრამ არაუშავს, იყო მამაკაცის ფსევდონიმით წიგნის გამოქვეყნება, ხო, დებმა ბრონტეებმაც ასე გააკეთეს და არც ისე დიდი ხნის წინ სხვათაშორის გამოვიდა ესეთი სერია, დაიბეჭდა ესეთი სერია წიგნების, რომელიც აერთიანებს 25 ძალიან ცნობილ წიგნს, ქალების მიერ დაწერილ წიგნს, რომლებიც კაცების ფსევდონიმებით იყო დღემდე სულ. მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, ბევრმა იცოდა უკვე, რომ ჯორჯ ელიოტი ქალია და ჯორჯ ელიოტი ფსევდონიმია, ხო? თქვათ, ეს წიგნები მაინც ისევ, თქვათ, ამ ფსევდონიმებით გამოიცემოდა და თქვათ, პირველად ხდება ახლა, რომ ეს ცნობილი წიგნები გამოიცემა ხელახლა ქალების სახელით, ხო, თქვათ. Ну, ეს ერთი კაცის სახელი, ეს იყო ესეთი შეფარვა, დამალვა კაცის სახელების მიღმა ინგლისის პრაქტიკა, მაგრამ საქართველოში იგივე იმ ქალებში, რომელიც ჩვენც ვახსენეთ და არ გვიხსენებია ყველა, ეს ტაქტიკა არ იყო გამოყენებული, თქვათ, ქალებს სხვანაირ ფსევდონიმებს ირჩევდნენ, ხო, თქვათ, თუ გავიხსენებთ ჩვენ, მაგალითად ბარიყული არის ფსევდონიმი, განდეგილი, ბანოვანი, ხო? აი ესეთი ფსევდონიმებია და არა რაღაც მე არ მახსენდება არც ერთი შემთხვევა, როცა თქვათ კაცის რაღაც მოგონიო. ხო, პერსონას ამოფარებოდა ქალი. თქვათ, ბრონტების და ელიოტის შემთხვევაში მგონი იქ ცოტა სხვა პერიოდის იყო და სხვა კონტექსტის იყო, ხო, ადრე იყო და ჩვენთან უკვე როცა ეს აქტიურად დაიწყეს წერა 80-იანი, 90-იანი, 10-იანი წლებიდან, მაშინ მე მგონი ქალები უკვე ქალებს კონდათ გახსნე რაღაცა სივრცეები, როგორც მინიმუმ, თქვათ, მემარცხენე გამოცემებში, ხო, გაზეთებში, რომელიც კვალი არსებობდა ესეთი გაზეთი და ყველა ქართული ფემინისტი, რომელმაც თქვათ რევოლუციაშიც აიდგა ფეხი, თქვათ, ფეხი აიდგა, ხო, კატო მიქელაძე, ბაბლინა ხოსტაშვილი კვალში, თითქმის ყველა კვალში იბეჭდებოდნენ და ამ დროს მე მგონი უკვე ამის თქვათ ეს ბარიერი უკვე აღარ არსებობდა, თუმცა სრულიად გასაგებია, რატო აკეთებდნენ ამას ფრონტეებიც, ელიოტიც და სხვა ყველა მწერალიც, იმიტომ რომ უბრალოდ საშუალება არ ჰქონდათ, არ ბეჭდავდნენ სხვანაირად. და ხო, თუ დაბეჭდავდნენ, გარანტია იმისა, რომ კედველი ამას, მკითხველი ამას იყიდდა და წაიკითხავდა, იყო ძალიან ცოტა ნაკლები, როცა ქალის სახელით. სხვათაშორის, ახლა ჩვენ შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს, რომ რაღაცა იმ ძველამბებზე ვლაპარაკობთ, რომელიც აღარ არის აქტუალური, მაგრამ ამ აქტუალობის დასამტკიცებლად ერთ ყველაზე ესეთ კურიოზული ფაქტის მოყვანა შეიძლება, რომელიც იმ წამსვე დააკავშირებს ჩვენს დღევანდელობასთან ამ ამბავს, ეს არის ჯოან როულინგი. და მისი ესეთი ამხელა მნიშვნელობის და ასეთი ცნობილი სერია ჰარი პოტერის შესახებ, რომელიც აგერ ახლა ლამის გუშინ წინ დაიწყო ამ სერიის გამოცემა ჯოან როულინგმა. რასაკვირველია, ბევრი დაკვირვები ხართ, რომ JK როულინგი აწერია ყდაზე წიგს და არა ჯოან როულინგი და სხვათა შორის რამდენად ასე იყო ეს არ ვიცით, მაგრამ ამბობენ რომ ასე იყო, სადღაც წამიკითხავს, როდესაც უნდა გამოცემულიყო, ხო, ეს იყო გამოცემლის რჩევა, რომ მათ ყდაზე არ დაეწერათ ქალის სახელი ჯოანი და დაეწერათ ნეიტრალური ინიციალები JK, მეტი და გაიგე JK, კაცია თუ ქალია, ყველაფერი შეიძლება იყოს, რომ ზუსტად ამიტომ, რომ ეს ყოფილიყო გარანტია იმისა, რომ ქალის დაწერილ წიგნს უფრო ნაკლები შანსი ექნებოდა, მიწვდომოდა ფართო აუდიტორიას, რაც
ძალიან პარადოქსულად და ფაქტობრივად კურიოზულად ჟღერს, იმიტომ რომ ჯოან როულინგმა დაამტკიცა, რომ ეს არის ამის საერთოდ ბეჭდური წიგნის არსებობის ისტორიაში ყველაზე გაყიდვადი ავტორი და ყველაზე რევოლუციური და ეს ხდება ახლა. არც ისე დიდი ხნის წინ ეს ხდება დიდ ბრიტანეთში. ფაქტობრივად დღეს შეგვიძლია ვთქვა, ხო, დაახლოებით 20 წლის წინ, შეიძლება ცოტა მეტის, ხო? ანუ არ არის ესე, რომ ვთქვა, რაღაც მოვლენები თუ ამბები თუ რაღაც ტენდენციები არის ისტორიული წარსულის კუთვნილება და ჩვენ შეგვიძლია ამაზე თამამად აღარ ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ეს პრობლემა გადალახულია. ფაქტია, რომ არა. მაგრამ ის ფაქტი, რომ უკვე ყველამ ვიცით ჯოან როულინგი რო ქალია, უკვე რაღაცებს ცვლის და რაღაც სხვა ქალებსაც უხსნის, მე მგონი, გზას, ვთქვათ, სამწერლო სივრცეებისკენ და ასევე აღიარებასაც რაღაცნაირად. მე მგონი, ხა ნაკლებად შედარების ნაკლებად არის ეს პრობლემა, რომ ვთქვათ, რახან ქალი ავტორია, შეიძლება ნაკლებად გაიყიდოს, ან მე მგონი თვითონ წიგნის ინდუსტრიაც უკვე სხვანაირად ურებს ამას, შედარებით სხვანაირად. სხვადია და თან აი ჯოან როულინგი, ვთქვათ, შეიძლება საკამა თუ არა რაღაც ნიშნით ბევრისთვის და ვთქვათ, ბევრი ესეთი სერიოზული ლიტერატორი ცხვირს უბზუებს ხოლმე მას, მაგრამ როგორც მოვლენა, როგორც ვთქვათ, სოციალური მოვლენა და როგორც ლიტერატურული მოვლენა ასევე ერთდროულად, ხო, უდიდესი მნიშვნელობის იყო, იმიტომ რომ ვთქვათ, მსოფლიო ლიტერატურის ისტორიაში ყველაზე წარმატებული მწერალი, რაც არის ქალი, ამ ფაქტს რაღაცნაირად ვეღარ იგნორირებას, ვეღარ აუბლი გვერდს, შეუძლებელია, ვთქვათ, მილიარდერი მწერალი ქალი, ესე თანამედროვე დროის პროდუქტია, ხო? რა შეგვიძლია ვთქვათ დღევანდელ ქართულ ლიტერატურაზე და ქალებზე დღევანდელ ქართულ ლიტერატურაში, ვთქვათ, აი რა ტენდენციებს ხედავთ თუ რა ადგილი უჭირავთ დღევანდელ ქალებს, ქართულ ქალებს? ეცე რა, მე მგონია, რომ ზოგადად დღევანდელი ქართული ლიტერატურა ძალიან საინტერესო და ასეთვისა მრავალფეროვანია, ვთქვათ, კითხვალსაც, ქართულ კითხვალსაც, რომელიც რაღაც შედარებით ნაკლებად იცნობს ზოგადად ტენდენციებს და მათ შორის მსოფლიო ტენდენციებსაც ძალიან უყვარს წუწუნი და მწერლებსაც ზოგიერთს უყვარს წუწუნი, რომ რაღაცა ჟანრობრივად ღარიბია ქართული ლიტერატურა. ქართული ლიტერატურა დღეს არაფერს რაღაც ღირებულს არ ქმნის, მაგრამ მე მგონია, რომ პირიქით რაღაც ძალიან მხრებში გამართული შეგვიძლია ვიყოთ ავტორებიც და მკითხველიც, იმიტომ რომ რაც მე აქტიურად ვეცნობი, ძალიან მიყვარს თანამედროვე ლიტერატურა და თანამედროვე ლიტერატურის კითხვა და ამ ბოლო დროს ძალიან დამაინტერესა სხვა პატარა ქვეყნების ლიტერატურა. მე ხომ მეტნაკლებად ინგლისურ ენაზე ყველაფერი ახალ მისაწვდომ, ესე რომ ვკითხულობ და წარმოდგენა მაქვს და მგონია, რომ აი ყავს კარგი ავტორები, რომელთაც შეგვიძლია ასეთი ამაყები ვიყოთ, უკან არ დავიხიოთ. აი ესე თუ შეადარებს სხვა ქვეყნებს, არ მხოლოდ პატარა ქვეყნებს და ჟანრობრივადაც მგონია, რომ მეტნაკლებად მრავალფეროვანი გახდა. და ძალიან მომწონს ის ფაქტიც, რომ ქალები მეტად ჩანვართ, ასე ვთქვათ, ჩანვართ კი. შეიძლება გვაქვს რაღაცა ბარიერები ისევ, გვაქვს ერთმნიშვნელოვნად, მაგრამ რაღაცნაირად მაინც ვახერხებთ, რომ თუ გადავხედავთ, აუშვათ 2018 წლის ამბებს, 2018 წელს საქართველოს იყო მსოფლიოს ყველაზე დიდი წიგნის ბაზრობის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის საპატიო სტუმარი ქვეყანა და ვთქვათ, იქაურ იქ წარმოდგენილ ქართულ ლიტერატურას თუ გადავხედავთ, ხო, იქ იყო წარმოდგენილი როგორც ვთქვათ, უძველესი დროის ქრისტიანული ტექსტები, შუა საუკუნეები, ისევე ასევე სრულებით ახალი თანამედროვე ტექსტებიც და თანამედროვე ავტორებიც, ხო, იქ ვთქვათ, აი რეპრეზენტაციებიც მრავალფეროვანი გახდა თვითონ ლიტერატურაში. აღარ არის ვთქვათ რაღაცა ცენტრალურ უბანში მცხოვრების ბოჰემური ტიპის ხმა, რომელიც ძირითადად გვესმოდა ხოლმე რაღაცა პერიფერიებიდანაც წამოვიდა ლიტერატურაში ხმები, მეც რაც მე ძალიან მახარებს და მომწონს. და აი მოდი ბოლო ნაწილში მინდა იმაზე ასევე ვილაპარაკოთ, რომ თქვათ, განსაკუთრებით უმცროსი თაობის მკითხველებს, რომლებიც ჩვენ გვიყურებენ და მაყურებლები არიან იმედია ჩვენი, რას ურჩევდით? აი რას ურჩევდი შენ როგორც ავტორი პირადად? იქნება ეს ქართული ლიტერატურიდან თუ უცხოურიდან, არა, ქალის დაწერილ წიგნებს, ქალების დაწერილ წიგნებს გულისხმობ, თქვათ, აი რითი შეიძლება დაიწყონ, რა არ უნდა გამოტოვონ და პირადად შენი ყოველგვარი თქვათ ლოგიკის გარეშე შეგიძლია ეს თქვა, რომ თქვათ პირადად შენი გამოვიდეს? ხო, არ მომადეს საქართველოს შემოვი ფარგლები მაინც, სახელმწიფოთ ქართულ წერილობაზე ლაპარაკობთ და ნუ მკითხოს ურჩევდე ესეთი ზოგადი და მთლიანი წარმოდგენა რო შეექმნას, დაიწყოთ ანასტასია ერისთავი ხოშტარიათი. ეს ძალიან დიდი რომანისტი იყო საქართველოს, რომელიც დავიწყებულია.
წაიკითხოს აუცილებლად საირა არსენიშვილი, იმიტომ რომ ქართული ლიტერატურა უკვე წარმოუდგენელია საირა არსენიშვილის გარეშე. Აუცილებლად ხა ძილისად ქალ წერილებს. ხა მხოლოდ ქალებს ვაპარავ, რასაკვირველია. ანა მხეიძეს აუცილებლად ვურჩევდი, მე მგონი მისი წიგნი ესე ცალკე პუბლიკაციათა არც არის ხელმისაწვდომი, მაგრამ მოიძიება, ანა მხეიძე ძალიან საინტერესოა. ვურჩევდი ანა კორძაიას ამადაშვილის მოთხრობებს ერთ მნიშვნელოვნად. Და ახალი თაობიდან ძალიან მომწონს თაკო შუკაკიძე, რასაც წერს და როგორც წერს, რასაც აკეთებს. Да им суахали хмебидан კი. А поэтები ძალიან ბევრი, უბრალოდ ეხა თან დარწმუნებული ვარ, გამომრჩა ზოგიერთი ავტორი და ბოდიში ამისთვის ქალ ავტორებს ურჩევ, რომ უფრო თამამები მით უმეტეს ის ვინც ეხლა გამსფეხს ლიტერატურაში. Უფრო თამამები იყვნენ, უფრო მამაცები იყვნენ, იმიტომ რომ მე მგონი უკვე აღარაფერს აღარ უნდა გვეშინოდეს. ან ნაკლებად უნდა გვეშინოდეს და კაც მკითხველთას რა შეეხება და კაც წერლებს მათაც ვურჩევდი რომ ქალების ლიტერატურა წაიკითხონ, ხო. Да, იმიტომ რომ მე მგონია რომ ლიტერატურა არის შემეცნების ზოგადად და ადამიანის გაცნობის საუკეთესო საშუალება, იმიტომ რომ ლიტერატურა თვალსაჩინოს გვიხსნის და ზოგადად გვიხსნის, თქვათ. გონებას ისე ნაკლებად ალბათ სხვა დანარჩენი საშუალებები და მგონი ისიც რომ ლიტერატურას საუკეთესოდ გაცნობს ადამიანს და დღეს არის იმის პრობლემა თქვათ ქართულ კინოშიც ქართულ მწერლობაშიც რომ კაცი ავტორები ან კაცი შემოქმედები მაგალითად ქალს ნაკლებად იცნობენ და შესაბამისად ეს ძალიან აისახება მათ შემოქმედებაშიც ძალიან იგრძნობა, თქვათ, მაგრამ ძალიან ასე ძალიან კარგად გრძნობ. რატო დამაჯერებელი ქალები არ გამოსდით? ხო, ან და არ ძალიან არა დამაჯერებელია მათი ქალები, ძალიან უცხოა, ძალიან ზედაპირულია. და ზოგიერთი სხვა შორს ამ ბოლო ხანებში მქონდა ერთ-ერთ მათგანთან საუბარი, ესეთი შინაურული საუბარი, არ დავასახელებ ვინ იყო, რომელმაც მითხრა, რომ ანუ იმდენად არ ვიცი როგორ წერო ქალს, ამერჩევნებს საერთოდ არ ვწერო და ეს პოზიციას პრინციპში უკვე გასაგებია. და ვერ წერენ ჩვენზე, იმიტომ რომ არ გვიცნობენ და რახან ლიტერატურა ადამიანის გაცნობის საუკეთესო საშუალებაა, ამიტომ მგონია, რომ უნდა წაიკითხონ ქალების ლიტერატურა, არა მხოლოდ მკითხველმა, არამედ წერალმა კაცებმა. Да, მკითხველმა მით უმეტეს, იმიტომ რომ ქალები გაგვიცა, ძალიან კარგად გაგვიცნობენ ქალებს, იმიტომ რომ ჩვენ ქალები თავიდანვე ხო კლასიკას ვკითხულობთ, ძირითადად კაცების ლიტერატურას ვკითხულობთ, გვესმისო ეს არის ღირსეული და ღირებული ლიტერატურა და შესაბამისად ძალიან კარგად ვიცნობთ კაცებს. ანუ ამისთვის კაცს რო კარგად იცნობთ, საერთოდ არ გჭირდება მყავდეს პარტნიორი ან კაცთან ცხოვრობდე. ანუ ლიტერატურის საშუალებითაც ძალიან კარგად იცნობ კაციცი, როდის გავარავხარი არა წინს, როდის გაბრაზდება, როგორ გაბრაზდება და ასე შემდეგ. და შესაბამისად აი ჩვენი არცოდნის გამო მე აქვს ხო წარმოდგენას სტერიოტიპული ქალებზე და შიშიც მათ შორის რომ რაღაცა ცხრათავიანი მონსტრები ვართ და მე რესვამენ ხოლმე რაღაცა ძალიან უკვე არ რელევანტურ კითხვას რა სურთ ქალებს მაგალითად. უმისთვის რომ გაიგონ რა სურთ ქალებს უნდა ერთ-ერთი გზაა რომ უნდა ეკითხონ ქალების მიერ. მინონ ქალებს ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ესეთი მნიშვნელოვანი საშუალება და მეორე ეკითხონ ქალების ლიტერატურა. დიდი მადლობა. Perfect.